ნაციონალური მოძრაობა გიგა ბოკერია. მოგესალმებით ბატონო გიგა. ბანო მერაბიშვილის განცხადება დღეს ბევრისთვის ძალიან მარტივად დაუჯერებელი იყო. Vinete, ჩდება კითხვა, როგორ შეიძლება და პროკურატურას და საშელასრულების სისტემა სისტემას განაკეთებინა ასეთი რამ, როდესაც მათ ძალიან კარგად იციან, რომ ამას ყველაფერს სათვალთვალო კამერები იღებს, პროკურატურას არ შეიძლება და ასწოდნოდა, რომ ამას მერაბიშვილი იტყო დაუცლებლად, თუ სასამართლოზე არა საქმე მაინც. Მაშინ თუ ყველამ იცოდა, რომ ვანო მერაბიშვილი ამას საკუთარი ინტერესებისთვის გამოიყენებდა, რატომ მისცეს მას ეს კოზირი თქვენი აზრით? რატომ გადადგა ასეთი სარისკო ნაბიჯი პროკურატურამ? სამომშვიდობის კიდევ ერთხელ, თავისთავად ძალიან სარისკო არის, რომელიმე ნაბიჯის აბსურდულობიდან ან გონივრულ ტაქტიკურად მაინც გონივრულ საფუძველს მოკლებულობდა რა მოვიდეთ და ამიტომ გამოვიცხოთ ხოლმე. მე უნდა შეგახსენოთ, რომ ეს პროკურორი, მთავარი პროკურორი არის ის კაცი, რომელმაც ის ცნობილი ოპერაცია ჩაატარა ქუჩაში 30 კაცი რომ დაეჭირეს ხელბორკილები, თითქოს სახელმწიფო გადატრიალება ხდებოდა. დიახ, როცა ნატოს გერმანულ მდივანი და ნატოს ნაკი იყო თბილისში, მერე გაუშვეს, მერე ისევ დაეჭირეს. ეს პაროდია, რომელსაც თვითონ მართველი გუნდის ერთ-ერთმა წევრმა ნაკთან შეხვედრაზე, ბატონ ასმუსენთან შეხვედრაზე, მინისტრმა პეტრიაშვილმა უწოდა, რომ ესა არისო საბოტაჟიო. რომელიც ჩაფარცეს ყველაფერი. ანუ აბსურდულობიდან და სულიტის ამ სახელს უკავშირდება. დიახ, დიახ, მადლობა, რომ გამახსენეთ. ეს სამარცხვინო და სახიფათო ნაბიჯი ჩვენი ქვეყნის სტაბილურობისთვის, ჩვენი უმცირესობის უფლებებისთვის, საერთოდ ნორმალური განვითარების. ამიტომ ამ ტესტით აშერო მივხვდით, რომ მაშინ გამოვარო ყველაზე უფრო უგუნური და თავზეხალხებული ხალხი, მათ ექნება პრეზუმფცია, რომ ეს არ ჩაუდენიათ. მე შევეცდებდა, ვიცი რომ დრო ძალიან ბევრი არ არის და ბევრი დებატებია, ვუყოთ ნაბიჯ ნაბიჯი გავყვე ამას. პირველი პოლიტიკური შეფასება მინდა რომ თქვა მოკლედ ჩემი და ჩვენი საერთოდ და მე მგონი ყველასი ვინც მეტნაკლებად ნეიტრალურად ადევნებს თვალყურს ამ მოვლენებს, ეს გახლავთ ახალი ფაზა პოლიტიკური დევნის ძალიან კაფიო ამასანით მთავარი პოლიტიკური ოპოზიციური ძალის განადგურების ან დასუსტების, მოიხსენება თვითმფარულობის არჩევნები მოდის, ძალიან კაფიო და მესაფრთხოს გვაძლევს არამარტო ეს გამოუგნებელი ნაბიჯი, რომელიც გადადგა პროკურატურამ, არამედ სხვა მოვლენები, ზოგიერთი ძალიან მსხვილი, ზოგიერთი ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ უყურადღებოდ დარჩენილი. შეგახსენოთ, რომ დაიწყო ეს ყველაფერი ამ ძალიან სახიფათო პრეცედენტით, როდესაც ერთ-ერთ მაღალ თანამდებობის პირთან, შენან საქმეთა მინისტრი ყოფილთან და ჩვენ პოლიტიკურ გუნდთან დაკავშირებულ ფიგურასთან, ბატონ ვორთქიფანიძის სახლთან, შენან საქმეთა მინისტრომ თვითონ ორგვარი ბიზნეს მიმართვის გარეშე იპოვა ასაფეთქებელი ნივთიერება. Da, zidii ხანია უკვე საქართველოში აღარ მომხდარ ეს რამ, რომ თანამდებობის პირებთან, ან ყოფილ თანამდებობის პირებთან, ან პოლიტიკურ საზოგადოებრივ ფიგურებთან უღლობდნენ ასაფეთქებელ ნივთიერებებს ანტიტერორისტული ცენტრის წარმომადგენლები. დეპუტატმა ირმა ნადირაშვილმა დააკეთა განცხადება, რომ მას აქვს ინფორმაცია ამას დაკავშირებით და შეიძლება საქმეთა მინისტროს შესთავაზა, რომ მომხდარიყო ამ ინფორმაციის გაცვლა. ნულოვანი რეაქცია, ნულოვანი გამოძიება. Ამას მოყვა ის სკანდალური მოვლენები, რაც ხა თქვენთანაც და ყველგან გაშუქდა, ღია კრიმინალურ სამყაროს შურისძიებას და დაყრდნობილი, ასე ვთქვათ, მუქარის და ასეთი აგრესიული კლიმატის შექმნა პარლამენტში, ორგანიზებული დანაშაულის რევანშის პირდაპირი მოწოდებებით და განადგურების მოწოდებებით. ამას მოყვა დაბარება ხელახლა მთელი ქვეყნის მასშტაბით ამდენი გამოძიება მიმდინარეობს, ხო, ასობით, მათ შორის თბილისის საკრებულოს წევრების და მერის წევრების, და მოთხოვნა, რომ ჩვენები მიცენ მერის უგულავას მიმართ, და ბატონ უგულავა უდიდესი ალბათობით არის ნაცნობ მოძრაობის კანდიდატი და ძლიერი კანდიდატი შემდეგ ფართობის არჩევნებზე თბილისში. Და ეს სწორედ ის მერის თანამშრომლები არიან, რომელთა დაკავშირებით. დიახ, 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 და ეს ყველაფერი იყო, რაც მიჩქვალული, იმდენად სკანდალური იყო და ეხლა ხალხმა გამოიღვიძა ყველაფერი, რომ არ თვაკი რა ადგილებს ყველგან, აი ახალციხის მერიც, ამ სკანდალური სამარცხვინო ნაბიჯების მერი ჩვენი ხელისუფლების ჭელაში, ეხლა ხელახლა დაიბარეს დაკითხვაზე. ეს ყველაფერი ერთად ხდება, შემდეგ ამას მოყვა ეს გაუგონორი ამბავი, მერაბიშვილთან დაკავშირებული პირდაპირი მუქარა გატეხვის მცდელობა და იქვე მას დაემუქრენ, როგორც მერაბიშვილმა მოყვა, რომ შენ პარტიულ თანამებრძოლებს მოგისვათ გვერდზე და ეხლა ბატონ უგულავა დაიბარეს დაკითხვაზე ხვალ იმ საქმეზე, სადაც რუსთავში რომ გადაიტანეს საქმე იმისთვის, რომ იქ უფრო ძლიერად გრძნობდნენ, როგორც ჩანს სასამართლოში თავს. მინდა აქვე გითხრათ, რომ ხვალ 12 ნახევარზე იქნება აქცია მთავარ პროკურატურასთან, მაშინ როდესაც ბატონ უგულავა დაიბარეს. და ეს ყველაფერი თქვენთვის არ არის შემთხვევითი დამხობა, თქვენეულებით როგორ შეიძლება ამდენი რამე იყოს დამხობა? ჩვენ მთელი ეს პერიოდი ხედავდით დეკლარირებულ ამოცანას, გვესმოდეს ამოცანა, ნაცნობობრივს განადგურებს. შეიძლება თქვენ ელით, რომ გიგი უგულავას ბრალი წაუყენონ ან დააკავონ? მე არაფერს სპეკულირებავ, მე ვლაპარაკობ ფაქტებზე. წაუყენებენ თუ არ წაუყენებენ, ეს ყველა ნაბიჯი ამ პერიოდში, როცა ჭარებში დაალაგდნენ, ჩაიარა ვილნიუსმა, ეხა თვლიან, რომ ფანჯარა აქვს შესაძლებლობების, რომ განადგურონ ან დაასუსტონ კიდევ უფრო ნაცნობ მოძრაობა იმ კონკურენციაში, რომელიც მოდის თვითმფარულობის არჩევნების წინ. მოტივი ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ ბატონ ბიძინიამერიშვილს, რომელიც არის გურუ, როგორც მინიმუმ ამ ახალი მთავრობის, რომელიც პოლიტიკურ კაპიტალზეც არიან
ეს ხალხი მოსული ხელისუფლებაში, ვინც მოიპოვა მოწვევლების ნდობა დემოკრატიულ არჩევნებში, ამ კაც დეკლარირებული ქონდა ამ უცხო მოძრაობის განადგურების. მას დეკლარირებული ქონდა რომ მეორე ადგილზე გასულიყო ბატონი ბურჯანაძე. Მან ღიად გამოხატა, ანუ ეს ჩემი სპეკულაცია არ გახლავთ, უკმაყოფილება და აღშფოთება იმითი რომ ბაქრაძემ მიუხედავად მათი ძალიან დიდი წარმატებისა, ვერ დამალა თავისი აღშფოთება იმითი რომ ნაცნობმოძრაობის კანდიდატი ბატონი ბაქრაძე გავიდა მეორე ადგილზე და მიიღო სერიოზული მხარდაჭერა ამ კონტექსტში და ამ პირობებში, ამ მშოვლების. Ღიად ხდებოდა ეს ყველაფერი, ამიტომ ეს საქმე არ აქვს დამთავრებული და მეორე, ჩვენ ხედავთ სრულ კრახს ეკონომიკაში. Რაც შეიძლება და ამ წლის განმავლობაში მომხდარიყო რეალისტურად, გარღვევას ბიუჯეტში პირველად მრავალი წლის შემდეგ უზარმაზარს. Stagnația, უკეთეს შემთხვევაში, თუ არა რეცესიის წინაპირობებით, რეალურად, საქართველოსთვის 5-6%-ზე ნაკლების და თითქმის რეცესიის ისტორია, ჩვენ ჯერ უნდა გავიზარდოთ, ჩვენ ვხედავთ სრულ უნიათობას მოსალოდნელი სტიქიური უბედურებების ფონზე, რაც ბუნებრივია იწვევს საზოგადოების აღშფოთებას და ოპოზიციის კრიტიკას, კომისიების შექმნას მისაცოთ, რომ იმუშაონ და პიარს მის მაგალითად გადაწყვიტონ პრობლემები. Absolut, გაუგებარ განცხადებს რომ მოულოდნელად მოვიდა თოვლი და მეორე მოულოდნელად დადნება. Ამ ფონზე ეს თემები არის მათთვის აპრობირებული არ არის, ანუ სტრატეგიული ამოცანაც აქვთ და მიაჩნიათ რომ ეს ხელსაყრელია. Ეს არის ცუდი ქვეყნისთვის პირველ რიგში და მე მეეჭობა რომ გზელვადიანთან საშუალოდენად ამ პოლიტიკურ გუნდსაც მოუტანოს, მაგრამ პირველ რიგში ქვეყანას მოუტანს არანორმალურ განვითარებას. ეხლა შეგვა თქვენ თავად კითხოს თქვენ ზანეთ რომ მე ბატონი ვარომერბეშვილის მჯერა, მაგრამ რა თქმა უნდა, ამ რწმენაზე არ შეიძლება იყოს დაფუძნებული, მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ ის ამ დეტალებში, როცა იხსენებს ამ ამბავს, რა თქმა უნდა, ამბობს სრულ სიმართლეს, მაგრამ ხო ვიღაცებს არ ჯერათ და ჩემს შემდეგ აქ გამოვლენ ბუნებრივია მართველი პოლიტიკური გუნდის სამაგრამ თვითონ რომ არ გჯერა და თავის შეფასებებს გააკეთებ. Ყველაზე უფრო საეჭო აბსოლუტურად ნეიტრალური ადამიანისთვის, ან თუნდაც სკეპტიკურად განწყობილი ადამიანისთვის კი იყო ის რეაქციები, რაც მოვისმინე. Ერთადერთი იყო მინისტრი წულუკიანი, ვინც თქვა რომ მე არ ჯერაო, მაგრამ სერიოზულად რომ მივიდოდ გამოძიება იყოს და ეს მოხდა მანამ როგორ ჩანს, ანუ საერთო სიგნალი იქნებოდა გაცემული, რაც შემდეგ უკვე პრემიერ-მინისტრმა ღარიბაშვილმა გასცა. თქვა რომ ეს არის აბსურდი, აბსურდ ცინიკურად, ისე როგორც არ შეეფერება ეს სახელმწიფო მოღვაწეს და პრემიერ-მინისტრს საუბრა ფსიქიატრებზე. წარმოთქვა აბსურდ გიჟური, აბსოლუტურად არანორმალური თეორიები რაღაც გზავნილებზე სააკაშვილის მიმართ და რაღაც შიშებზე აბსურდ საღაზრს რო არ ექვემდებარება საერთოდ და ამის მერე უკვე ჩვენ გვესმის პროკურატურის განცხადება რომ არაპირებენ გამოძიების დაწყებას. Ეს განცხადება შეკვეს რომ არაპირებენ, მე ვიგებ აბსურდ უწოდეს. Არც ერთხელ არ უთქვათ რომ გამოძიება უნდა დაიწყოს. ეს ერთი. Მეორე, ჩვენ მოვისმენთ საჯეთახშვილის დეპარტამენტის განცხადება, აქაც იხმარეს ტყვილი აბსურდია. არსად კონკრეტულად არ უთქვათ რომ ეცდრა ეს პატიმარი, ბატონ ვარომერბეშვილი ოპოზიციის ლიდერი, რომელსაც მომართაც ავტომატურად არის დიდი ყურადღება, ის რა არ გაუყვანია თიმ დღეს საქმე და საერთოდ. ეს ხო მარტივია. აბსოლუტ მარტივია. მე აქ მოვისმენე მე როგორი ზოგიერთ დეპუტატის განცხადება დრო ჭირდება იმ ფირს. Და პროცედურა რომ დაერგოს, რა პროცედურაზეა საუბარი? დაცვა ბატონ მერბიშვილი ჩივის პროკურატურაში მოითხოს მისი ამ მტკიცებულების ამოღება. საზოგადოებას განამდედად მოხერხდება ეს, როდესაც ყველა მტკიცებულება რომელიც საჭიროა ამ ფაქტების დასადასტურებლად არის საშელახსრულების სისტემის და პროკურატურის ხელში. ისე რა ხოდა რომ შეიძლება ამიტომ მას ხონდა ჩვენ რომ გამოძიება კომპლექსურად თუმცა კითხვის ნორმალურ ქვეყანაში და ნორმალური ინიციატივის შემთხვევაში უნდა წავიდეს სხვაგან. საპარლამენტო კომისია იქნებოდა ამისთვის თუნდაც იმ პირობებში როცა უმრავლესობას აქვს იქ უმრავლესობა, როგორც არის პროცედურა, ამ პირობებშიც კი რა თქმა უნდა ეს უფრო ნორმალური ვიდრე პროკურორმა, რომელმაც ჩემი ღრმარწმენით და აი ამ კონტექსტის და აი ამ დამატებით ფაქტების გათვალისწინებით ეს საგანგაშო თავზე ხელაღებული ბრიყული ამავე დროს გაწოდება მიიღო და ეგონა რომ გატეხილი იყო, მაგრამ მე ვიშვი ამაზე მე მოგახსენებთ კიდე. მან არ მოგამოიძიოს ეს ხო ნათელია, ამიტომ აბსოლუტურად ბუნებრივია მოთხოვნა მისი ჩამოცილების თაობაზე და კომისია იქნება ლოგიკური, მაგრამ მე უბრუნდები მარტივ საკითხს. გავიდა უკვე საათები გავიდა. რატო არ გესმის კაფეო განცხადება იმ მარტო საკითხს რომელიც მოხსნდა ყველა კითხვას, რომ ღამის 3:30-ზე ოპოზიციის ლიდერი საკმენდან არ გაუყვანიათ ვერაც პირებს, არ გადაუფარებიათ თავზე არაფერი და არ წაუყვანიათ ასეთ. ეს ხო შემოწმებადია და ამ საათების განმავლობაში თქვენ ელოდებოდით რომ დღეს გამოაქვეყნებდნენ საქართველოს კამერებით გადაღებულ მე არ ვარ მე მჯერა მისი რაც პატრონა მერბიშულა თქვა რომ ეს არის სრული სიმართლე. უბრალოდ ამ ფაქტებმა დაადასტურა თუნდაც ნეიტრალური ადამიანებისთვის ეს რბილად ვთქვა, საფუძვლიანი ეჭვი და შესაძლებელი იყო რომ გამოქვეყნებინათ მე ამას გულისხმობ. მაგრამ შეიძლება მოდით მინიმუმიდან დავიწყოთ. მაგრამ შეიძლება მარტივად ეთქვათ. ჯერ გარკვეულად ეთქვათ, ის კი არა რომ თუ გამოძიება იქნება ვითანამშრომლებთ, ეს ხო პირველი განცხადება დეპარტამენტს. არამედ ეთქვათ რომ ეს არის სრული სიცრულე. ბატონო ვარომერბეშვილი არავის არ გაუყვანია ამ ადამიან საათზე აქედან. აქედან გამომდინარე ყველაფერი დანარჩენი წარი ამას არ შეგულისხმობთ, რომ თუ არ გამოქვეყნებენ, მაინც შეიძლება ვიღაცასე ნახადა ვთქვათ და ეთქვა რომ შევამოწმოთ ეს პირები. არ გაუყვანია არავის. და ასე ეს ფირი და წარმოგიდგენთ პროცედურის მიხედვით. ესეც კი არ უთქვა. თუმცა რა თქმა უნდა მე მგონია რომ აბსოლუტურად მარტივია პროცედურის დაცვა
და სწრაფათვე ამის განსაჯაროვება ამ დაცვისთვის მიცემთ და დაცვა ითხოვს ამას როგორც მტკიცებულებას. და პროკურატურას დღემდე, კიდევ თქო, აი ამ წამამდე არა აქვს ჯერთქვა რომ არაპირებს გამოძიებას ერთ-ერთ მედია საშუალებასთან კომუნიკაციაში და შემდეგ ისევ ამ ცინიკურ განცხადებას აკეთებს პოლიტიკურს აბსურდია, ეს სისულელია, მაგრამ არ იცახსო ჩვენ ახლა გამოვიძიებთ, ანუ თუ აჭარბი მინისტრ ლუკიანის განცხადებას და კიდევ შემდეგ თუ აღწევი პარლამენტის თავმჯდომარეს რა ძგავს თქვა შემდეგ შლეიფი მოყვება ამის დამოხრუჭების. რასთან გვაქვს საქმე? დროის მოგება უნდა თუ ფაბრიკაცია მოხდეს? ესეც გაუჭირდებათ მინდა ეს თქვა, იმიტომ რომ ბევრი შეცდომა შეიძლება მოუდეს თუ ახლა ამ ფაბრიკაციაზე ფიქრობენ, იმიტომ რომ გამოთხოვა უნდა მოხდეს ფილის გზელვადიანად და უნდა იქნას ნახული ეს ყველაფერი. თქო რა, ფაბრიკაცია შესაძლებელია, მე არ გახლავთ ექსპერტი, მაგრამ ეს არის პრობლემა და ეს პირველი დაბნეული რეაქცია, სკანდალური რეაქცია არის დადასტურება იმისი, რომ ამ თავზეხელაღებულ ნაბიჯზე, ამ კონტექსტში, ამ მოტივებით, ამ ამოცანის მიღწევის გათვლით, როგორ თავზეხელაღებული და ბრიყული არ უნდა იყოს, ამ პოლიტიკურ გუნდს ან მის ნაწილს ჰქონდა და ჩვენ ხედავთ რომ ისინი აპირებენ რომ სტრატეგია გააგრძელოს. და ეს ფაქტორები თქვენ გიმყარებთ არა ეჭვს, არამედ იმ დარწმუნებას რომ ყველაფერი რაც ვანო ბერბეშუბა მოყვა არის მართალი. რა თქმა უნდა. საზოგადოებისთვის რამდენად საკმარისია ეს თქვენ როგორ ფიქრობთ? ზრა საზოგადოება ნებისმიერ ფუნდამენტურად თავისუფალ ქვეყანაში სხვადასხვანაირია. მე მჯერა და მე არ გახლავთ ნეიტრალური ბუნებრივია რომ მათ შორის ნეიტრალური კი არა, სკეპტიკურად განწყობილ ჩვენს მიმართ კრიტიკულად განწყობილ ადამიანს უბრალოდ ბევრი არიან. ეს ფაქტები არა მათონი მერბიშვილის განცხადება ესე დეტალური. არამედ აი ეს ფაქტები რაც შემდეგ მოვიყვანეთ, რა თქმა უნდა გამოყარებს ამ წმენას და მე დარწმუნებული ვარ რომ შემდეგი ნაბიჯები ან გადაწყვეტილება რომ საერთოდ გამოძიება არ დაიწყონ, რაც იქნება ერთი სხვის სკანდალური. ან გადაწყვეტილება რომ სწრაფადვე არ გამოაქვეყნონ ფირი. ან იმ ფირზე აღმოჩენილი ჩემი ვარაუდით წინამდებობები თუ კი დაიწყეს ფაბრიკაცია და გაყალბება კიდე უფრო გაამყარებს ამ წმენას, მაგრამ შეიძლება რომ ყველაფერი მიჩქმომო როგორც ხდება ხოლმე ჩვენ გვახსოვს ბევრი სკანდალი, ჩვენ გვახსოვს ანუ ხვედელიძის ამბავი ყველას გვახსოვს. იმ საქმეში რაც ჩვენ პოლიტიკური გუნდიც სადაც ძიმე მემკვიდრეობა აქვს ჩვენთვის არა თუ არა სახარბიელო პოლიტიკურად ძალიან სამარცხვინო როგორც ირკვევა როგორც ნიშნებია რომ მიმდინარეობდა უკანონო მოსმენები და ამ შემდეგ მაგრამ ამ წლების განმავლობაში არ ყოფილა გამოქვეყნება არ მომხდარა პოლიტიკური ოპონენტის წინააღმდეგ ამის კი არა საერთოდ მიმართ მუხარა ვიღაც ჰქონდა რომ არ ვაკლინებ ამ პრობლემას მაგრამ ჩვენ ეხა ვიხილეთ უდიდესი პრობლემა რომელიც განხორციელდა რომ დაამდობის პირმა მის კრიტიკოს ჯერ მუხარა შეუთვალა და შემდეგ გამოუქვეყნა ხო გამოძიების მიხედვით. ეს ხო მაგალითად ამის პირი სად არის გამოძიება დღეს? რატო მოგიყვანეთ ეს მაგალითი ძალიან დიდ პრობლემაზე ხო? რომ ეს ტაქტიკა მაგ გამოყენებული აქვს წარსულში, მე არ გამორიცხავ ამ შემთხვევაში შეეცადონ ამ ტაქტიკის გამოყენება. რა თქმა უნდა, თქვენი ხელისუფლების პოლიტიკურ წარსულზე ისაუბრეთ. მაშინაც იყო ბევრი მოთხოვნა რომ სხვადასხვა საქმეებზე გამოძიება ჩატარებულიყო, მაშინაც ვიღაც ვიღაცები ითხოვდნენ რომ კომისიები შექმნილიყო საგამოძიებო, თუმცა ასეთი რამე არ მომხდარა. ახლა თქვენ ითხოვთ მსგავსი კომისიის შექმნას, რატომ? პირველი ჯერტი თუ კი რამე მე ამას არ გეთახმებით ამ შეფასებაში მაგრამ თუ კი რამე იყო არასწორად იმ პოლიტიკური გუნდის დროს მართლობის დროს რომ მე წარმოვადგენ ეს არანაირი ინდულგენცია და არ არის ახალი გუნდისთვის მით უმეტეს თუ კი ის ამისთვის გვაკრიტიკებდა თავის დროზე საქართველოს ყოველდღე მიდის წინ ჩვენ ხონდა პირველი ცვლილება დემოკრატიული წესით ხელისუფლების და არ რევოლუციით თუმცა არაზალადობით ანუ ყველაფერი კიდევ უფრო წინ დაწეს მეორე მე მართლა ვერ ვიხსენებ შემთხვევას სადაც თუნდაც მეტნაკლებად ამჯერ ბრალდება იყო რომ ოპოზიციის ლიდერის მიმართ ამ ტიპის მედლობა განხორციელდა მაგარი თავმდებობის პირის მიერ ხელმძღვანელის მიერ პირადად რომ გახსოვს ბევრი საქმეები სადაც ლაპარაკი იყო რომ იკერძოებული იქნება და შემდეგ მაგრამ ასეთ პირდაპირ ბრალდება რომ ის უცხება რომელიც იძიებს მაგრამ რა კონკრეტული გელაშვილის მაგალითი რო ვთქვა გელაშვილის მაგალითი რო გავიხსენოთ მაგალითად არ არის რა თქმა უნდა გასაგებია მაგრამ ეს ვერ ხედავ შეხებას ამ ორ პრობლემას შორის ეს მიმეჩნი ერთ-ერთ ბრელაკა ჩვენ ეხება ისტორიის მაგრამ იქ რაიმე შეხება ან რაიმე მტკიცებულება მიმეს ჩვენება რომ მონაწილეობდა მაგალითადის პირი ან არსებობდა რაიმე ჩარაწერი რაიმე კამერიზა რომელიც არ გამოქვეყნდა ეს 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 არის მნიშვნელოვანი ამიტომ ჩვენ შეგვიძლია ბევრი დრო დავხარჯოთ წასულზე ეს შეიძლება ზოგჯერ მნიშვნელოვანი იყოს რომ მე დარწმუნებული ვარ ჩვენი პოლიტები ძირითადად ამაზე ისაუბრებენ მაგრამ დღეს ყვა კონკრეტული ვითარება და იმათი პოზიციიდანაც კი ვინც უკვე მოისმინე რომ კომისია რასაჭირო ეს მარტივი საქმეა თუ არ ცდები ჩვენ ოპონენტთან რომელიც აქ უნდა დაგესრულოს შემდეგ ხალხთან შეშო ბრძანა თუ ეს მარტივია მაშინ რატომ არ აფიქსირებს პოზიციას პროკურატურა რომ გამოძიება დაიწყება რატომ არ მოხს იგივე საჯარო დეპარტამენტი რომ უბრალო ფაქტის კონსტატაცია მოხდეს რომ საერთოდ დაყვანა არ მოხდა რა საქმედან რატო არ ხდება სასწრაფოდ პროცედურის დასვით და რა პროცედურის დაწყობაზე ლაპარაკა ხარმესმის, თორსა ასეთ საჯარო ინტერესია ამ პირების გასაჯაროება და დასვისთვის მიცემა. ამ კითხვაზე პასუხი არ არსებობს და არ არსებობს, იმიტომ რომ საერთო კონტექსტიც პოლიტიკური დევნის და ამ ნაბიჯების
კონკრეტული თავზეხელაღებულობა სიბრი ხო ამ თანამდებობის პირებს რომ სხვა ფაქტების როსაც სკამ სხვა თანამდებობის როსაც გამოვლინდა გვაძლევს სულ საფუძვლს ჩემწვენასთან ერთად პატრონების სიტყვების რომ ჩვენ ძალიან საგანგაშო მოვლენას თქვა საქმე კიდევ თქვა რომ ეს არის ახალი ტალღა ახალი მეთოდების კიდევ უფრო თავზეხელაღებული მეთოდების გამოყენებით პოლიტიკური პროცესის განადგურების მიზნით რატომ გიგა კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ როგორ ფიქრობთ თქვენ როგორ უნდა იქნას ეს საქმე გამოწიბული თქვენ მოითხოვთ რომ პროკურორის თავი პროკურორის უფლებამოსილება შეჭერდეს ჩამოშორდეს საერთოდ პროკურატურა როგორია საქმეს როგორ უნდა მოხდეს გამოძიება როგორ უნდა მოხდეს ეს კომისია უნდა გამოძიებული ჩაცილდეს დასაგები კითხვა ამიტომ ვიცებ მინიმალისტური პოზიციიდან და მაქსიმუმ ეს კაცი რომ ჩამოსულდეს ამ გამოძიებას არ უნდა მონაწილეობდეს ბუნებრივი ამ გამოძიებაში ეს პირები რომ გადაეცეს დასვას და განსაჯაროვდეს ჩვენ ახოთ და თუ კი მართლა ასეთი ვითარებაც მიამჯერო ყველაფერი ნათელია მაშინ შეიძლება აგუმენტ კონდეს რომ კომისია უნდა იყოს მაგრამ თუ აღმოჩნდა რომ ამ ფაბრიკაცია ან ვერ ქვეყნდება ეს პირები მაშინ ნოტრიო კომისია უნდა შეიქმნას აუცილებლად რომ მანუა გამოიძიოს კომპლექსურად რომ აქ შეთანხმებულ მქონებებთან გვაქვს საქმე რამოდენიმე უცხრის შემდეგ დაფარვისტელობასთან პრემიერ-მინისტრის მხისიერ რეაქციასთან განსხვავებით იუსტიციის მინისტრისგან რომელსაც ეგრევე დაიწყო ქილიკი და პოლიტიკური რაღაცა რაგიფაი მიმოფილო ია ფასიენ მიმოფილოისთვის შესაძლებელი თავდასხმები შეურაცხყო პერსონალურ ფსიქიატრებს და ფსიქოანალიტიკოსებს საუბარი ანუ აქ დიდ პრობლემას ხომ საქმე რომელიც ნაწილია იმ ფუნდამენტური პრობლემის რომელიც ეს ჩვენ გავაკეთეთ უკვე ზედაც ნახევარი საქართველოსი როგორ შეფასება წარმოიქმნება სინახლის ბუნდის ამ შეფასებას შევდივარ მოხდა პირველად ისტორიული მოვლენა ხელისუფლების შეცვლა აშენების გზით მშვიდობიანად ხელისუფლების გადაცემის პროცესი იყო აბსოლუტურად საქართველოს შეიქმნას კენ ინციტუტაბა გამდენ წარია ნებისმიერ პოლიტიკოსის დამარცხება ოპონენტთან არჩევნებში მითხრას ასეთ ოპონენტებთან ვისთანაც ასეთი ღირებულებით განსხვავდება ბეოსაკიცა რამდენი აკვახსენეთ მაგრამ ეს იყო მნიშვნელოვანი დემოკრატიული მიჯნა საქართველოსთვის და გვაქვს დიდი პრობლემა რომელიც ამას მოყვა რომ გამარჯვებულები ვერ შეეგუენ იმას რომ დამარცხებულები არ ხრებიან ამედიან ციხეში აგრძელებენ ოპონირებას და შეიძლება კონკურენციაში წარმატებულების კიბრა რაღაც პერიოდის შემდეგ ზოგჯერ მალე ზოგჯერ გვიან და აი ეს პროცესი თავი პროცესის განადგურების სტელოა მიზანმიმართული დეკლარირებული ყოფილი პრემიერის მიერ შეგასრულებით მის ფონს კიდევ სადაც მანქანა რომ თუ არ მოისვენებენ ტრიტორიკას არ შეცვლიან თუ არ გაჩერდებიან ესეთი შინაარსი უკვალოდ იყო რომ ტრიტორიკას არ შეცვლიან რიგები გაიზრდება პროკურატურას ეს გრძელდება ამარჩევა მათ შეიძლება არ მისცა რას მოძრაობა დაფიცი და რაც არის ნამდვილად თავი პროცესის ზალად მათი ვთქვათ ხმედების შედეგები და მათი შენ ასე პოლიტიკური პერსპექტივა ეკონომიკაში რომელიც შეიძლება ჩვენთვის სხვა კუთხეები სხვა სფეროშიც ნაკრები და ეს მათ აბსოლუტ გაუაზრებელი მოქმედებები ჯანდაცვაში და ამ არაძლევს მათ რა ხარა ფეხდგომის საფუძველს ამასთან მე არ ამორჩევ იმას რაც ხელისუფლებაში ყოფილს ოცისება ხომ ადამიანი ღიზიანდება სტრესია და ოპონენტებს მიერ დაძლევა ეს ადამიანი ახალ პრემიერს ჩვენ ვიხილებთ საპარლამენტო ტრიბუნაზე და ყველა ნახეთ რა ტიპის რეაქცია აქვს როგორი აბსოლუტურად ადეკვატური შეუფერებელი კორპუსის მეტოდოთა რეაქცია კრიტიკაზე. რატომ გიგა თქვენ და ზოგადად შეაფასეთ ეს პროცესები როგორც ბრძოლა ნაციონალურ მოძრაობასთან. ბანუერავიშვილის მონათხრობში დასახელებული იყო ძალიან კონკრეტული საქმეები. პირველი ის ამბობს რომ მას თავმა პროკურორმა მოსთხოვა მიხელ სააკაშვილის საბანკო ანგარიშებზე ინფორმაცია და მეორე შვანია საქმეზე თანამშრომლობა. აი ამ საქმეში როგორია თქვენი შეფასება? ის უნაწილე ამდენ თვეა და იქამდე ჩვენი პროცესული წლებია. ამ კამპანიის ამ ძალიან იაფასიანი აბსოლუტურ პრინციპო კამპანიის მე არ ვიხედი არ შეხოში ოჯახის წევრებს იმიტომ რომ როგორ შეფასება წარმოქმნეს შეიძლება ადამიანმა მოიფიქროს რაციონალური არარაციონალური გამართულ ოჯახის წევრებს გომარობის მათ დაკარგის ოჯახის წევრი და ამიტომ მათ შეფასებას არ შევეხები ახლა ამიტომ მე ვიდებო რომ ეს ცალკე კატეგორია ხალხის პოლიტიკოსებს თუ წლების განმავლობაში ხდებოდა სპეკულირება ამ თემით ჩვენი დღევანდელი ხელისუფლება იყო ერთ-ერთი მოსინავე ამ პოზიციებში სიმკვრივია რომ ეს საკითხი არის საკითხი სადაც რითაც შეძლებენ კიდევ ერთი დარტყმის მიხედვას თუნდაც ეს სამართლებრივი დევნის ან დისკრედიტაციის პოზიციით ჩვენთვის მათი ოპონენტებისთვის ამათი მიზნობა მოითხოვეთ დღეს ძალიან საკმის მასალაში შეჭი შევიდნენ და მე არ გამორიცხ რომ ისეთ უგნურ ქმედებას თავს საქმე რომ შეიძლება ვიღაცას მართლა როლს შეცვლებიან შეხშერე არაფერი საქმე არ აქვს ყოველთვის ის ჩახედილი იქნება და საქმე ყველაფერი ნათელია და რაღაც ეჭინებიან რაღაც ხავს რომ ხომ არ ამიშულოს ჩაფოლეს ეს დეტალი მე მეთქვა რომ ადვოკატების ან როგორ გავიე მას აფხრდა ხერხემალი 6 საათი ამ იქაკეთ წარმოგდგენთ ჩამ თუნდაც იყო ფიზიკურად წარმოზნილება და შეერთა მე არ ვიცი ამ საფათ მოხმედმა და პოლიტიკურ უგნურმა ხალხს რომ ჩატვორ კარგი მომენტია რომ გატეხო იქნება რამე აქმევი რომ ამაზე
ან საკიდან მეორეზე თქვენ ვიმოდოთ ბატონ გიგა რომ წლების განმავლობაში ჟვანია საქმე არის სპეკულაციების საკითხი რატომ არ გამოაქვეყნეთ თავის დროზე თქვენ ხელისუფლების დროს რა გამოაქვეყნეთ ეს მასალები მაშინ სპეკულაციები ხარ იქნებოდა ის არის ის ნაწილი მასალების რომელიც ეხება სიკვდილის მიზეზებს ის პირველი კვლევა მათ შორის გამოძიეთ ფედერალურ ბიუროს მონაწილეობის ჩატარებული ტესტები ამას შედეგი არ გამოქვეყნებული ყველა პირას მაკროფონი რომ გამოაქვეყნო. თუ გაგვიგებთ რომ შემოსაყვა არაკეთებს. თუკი თულიერო აქამ სამსურებო. მე არ თვლი რომ ამ ტრაგიკული სიკვდილისთვის დიდი სახელმწიფო ღვაწლის და ჩვენი პოლიტიკური გუნდის ერთ-ერთი ლიდერის ვლადიმირ ზურაბიშვილი საჭირო რაღაც დამატებითი მასალების გამოყენება, იმიტომ რომ სიკვდილის მიზეზები ტრაგიკული გაუბედურება ნათელი არის. იმ მასალებში არა მე ამ სპეკულირება არაფერს. მე ხედავ იმასაც ხედავ ყველა რომ ამ ხალხმა მოიგო აჩვენები მოვიდა ფსიქოლოგიაში და ქვეყნის მართვის სტატისტიკაში. მდგარი პრობლემები დაწყდეს ნაცვლად დაკავებული არიან პოლიტიკური პრობლემების განადგურებით, ხამალი განცხადებების წინასა ანონსირებით, რაღაც ხანდაზმაგორიული სიუჟეტების, რომელსაც მე ვერ მოყვება, ქმედება, ბევრი პრობლემაში რაც ჩვენი პოლიტიკური გუნდი სწორდება უფრო მძიმე შედეგებს ან მძიმე ტენდენციების დაფიქსირებას, განსხვავებული მაგრამ ძალიან სახიფათო ტენდენციების გამოჩენის და პერსპექტივის სამყაროს სტაგნაციის ყველა მიმართულებით ამას ედავ ჩვენ. რატომ გიგა? ამ ნაწილი აი ეს სულიერ პასუხობა ნაბიჯები რომ წინასწარ დეკლარება მოხდა, გამოცხადდა ეხლაც პრემიერის განცხადება იყო აბსოლუტის ზენით, რა თქმა უნდა. მაგრამ ის ასწორებს რომ ესაუბრა მესამეჯერული მეორე მკაცრად, მაგრამ აუცილებლად ის ფაქტორი ესაუბრა რომ გამოძიება ჩატარდება, წინასწარ მონაცემები გვაქვს, ამას დააყრდნობოდა დეპარტამენტს რომ არ მომხდარა მაგალითად გამოყვანა, გვაქვს საშუალება შევმოწმოთ დაიწყო პოლიტიკური იაფასიანი შეფასებები დაუკავშირეს სულიერ გამოძიებულ საქმეს მათივე მონაცემებით არის არეგულირებიან საზოგადოებას და სულ სამმართველობის წავიდეს სასწრაფოებას საქმეს ეს არაფერს არ შეერალ იმ პრობლემასთან სულ ეს არის ცელობა რომ სხვაგან წავიყვანო დისკუსია ფედერალური კონსტიტუციის თეორიამ გაიჟღერა თითქოს პრემიერის სიტყვაში ისაუბრა რომ თითქოს აპირებს ზვანო მერაბიშვილი შესაძლოა პირიქით მიხელ სააკაშვილის დაშანტაჟებას და გაგული სიგნალების გამოძიების ისაც დავიწყებ რა აბსურდულობა და უგუნურება არ შეიძლება ტესტი იყოს რაღაცის გვერდზე გადადების რა სერიოზული კომენტარი უნდა გავაკეთო ამაზე მე როგორ შეიძლება რაიმე საკუთრებს გვა კონკრეტული პრობლემა არის ძალიან ძნელი ბრალდება ნეიტრალური ინფორმისეურო ამ ბრალდების შემოწმება შესაძლებელია ტექნიკურად და გამოძიებით და ნეიტრალური გამოძიებით ამაზე საუბრის ნაცვლად მინერალურ საუბარი რაღაცა თეორიებზე მე ალბათ თეორიებზე ვიცი კონცენტრაციის თეორიას არ ვიცნობ ეს შეიძლება პროგრამაში რომ ის გულს მოგონილი არის და უნდა წავიდეთ ამ სპეკულაციებში რა შეიძლება ეს ნიშნავს ეს ნიშნავს იმას რომ თქვა მერაბიშულმა რომ თქვა რომ ამიყარეს და მიხედავს რომ ამაგებია ყველას ამაზე ამას საერთოდ თანამშრომლებ თორე სულხეს შეავადებს და შემდგომ მოგვიწვა გულს ამას ამას ფაილთან ახამდე ამშენდა გზელდება დევნა ღია პოლიტიკური მოტივირებული დევნა და შეჩევით სამართლის უამრავი მაგალითი გვაქვს ჩვენ სწორედ ის ახსენენ რა თქმა უნდა ქალაქის მერის და მომავალეობის საავადმყოფო დიდი ალბათობით კანდიდატის დაბარება და კითხვაზე იქაც უფრო ეს არის ის მეგობარი არა არის ეს მეგობარი მაგრამ შეიძლება იყოს მეც ის მეგობარი ვარ მე სხვა მეგობარი ხო აქა შობა რომელი პერსონა აღმოჩნდება ეს პირველ რიგში ან მეორე მესამეში შობა გამოცანა სტრატეგიას დამაჩნდება ხერები და საით მიყოთ ეს ქვეყანა ეს არის პრობლემა და მე ვერ დავასრულე ასე შეჩერებს სამართლოს აღო კიდე ხომ მოგხსენო რომ ჩვენ საქართველოს თავმჯდომარე ხარ და ბატონი შეხიაშვილი რომ სამდადო მიმობა გამოძიე ეს ყველა მის როგორც კი მან პოლიტიკური ზნე შეიცვალა ეს გამოძიება შეწყდა აი ეს მაგალითი როცა ბევრი საუბარი ხდება რომ დამარშავ და დაისაჯოს დამარშავეთ კი ასე ფიცირული და დაისაჯოს ჩვენ ნახეთ აბსოლუტურად დაშლილი საქმეა სამართლის შეგერილი საქმეა ჩვენ ნახეთ ამ ტიპის აბსოლუტურად გამჭვირვალე შეჩერების სამართალი აბსოლუტურად შორ ნახეთ ძალადობრივი ვიზიტი თვალთულობის ხელახლოს გადასვლა მუხარი დაჭერის დაჭერით ბრბოს მიქსებით შორ ნახეთ დეკლარირებული ამოცანა
გაცხადებული თავი რეფორმების დასუსტების განაგურების და პოლიტიკური შეკაჩის ჩანაცვლების სასპეციფიკური ძალებით, რომელსაც ფუნდამენტური ვექტორი აქვს, სხვა მიმართულებით, რომელსაც ღირებულებითი ვექტორი აქვს ქვეყნის რაღაც აბსოლუტურად შუა საუკუნეებრივ პირველ ყოფილ სიძულვილში დაბრუნებაზე და ეს არის ამ გუნდის ამოცანა, ეს არის დიდი შეცდომა მათთვისაც და ეს ყველაზე უფრო მეღამებს, ეს არის დიდი პრობლემა ამ ქვეყნის მომულებისთვის. მათ აქვთ მანდატი, მათ უნდა მართონ ქვეყანათ, ქვეყანა წაიყვანონ მიმართულებით, რომ უკეთესობა იყოს ყველა ამ სფეროში და არ მომისაუბრე იმაზე, რა იყო ცუდად წასულში. ბოლოს შეკითხვა მექნება და თქვენთან თუ დადასტურდა, რომ ამ დაბოლ ფაქტებში მონაწილეობდა თიმა დარბაიშვილი, რომელიც დღეს ვანო ნარაშვილმა ახსენა და თქვა, რომ ის ნარკოტიკული თხრობის მომარაობაში იყო, თქვენ მოითხოვთ მის ნარკოტეს. Bunăriu, mi-e chiar mult cu ești, tu chiar astăzi vine vreo gămâzit de spălătorul mă mătăs. Și în sam cohor, dar nu am gândit să putea să facă, să am văzut de zăsă, gerea, dar ne-am văzut la pălău, că nu am văzut la gerea, dar am văzut, dar iscă ne-i materie, dar să știu că trebuie, că eu am văzut, politicul martul, un șarac, o edar, atunci mă mără, coaliție, sură, parlamentul. Iscă ne-am văzut, dar să cadă, gris, mart, პირველივე თვეში თესვეში პასუხი შემდეგ უცნობა სკანდალურ გათავისუფლებას თვითონ პოლიტატრიების სკოლაში შესაძლებელი საქმეების და ის სულისკვეთებრად გესმის ეს არის რევანში უნდა დაშაულის ნოსტალგია ინდუისტ როცა ამ ტიპის ფიგურები პრაქტიკულად მართავდნენ ქვეყანას და ამ რიტორიკაში ურევენ ხოლმე იმ კრიტიკას შევენი ხელისუფლებას რომ ზოგჯერ შეიძლება სამართლიანი იყოს მაგრამ ეს არანაირად არ ამართებს ამ რევანშს ორგანიზებული დანაშაულის ძველი ყალიბის ურთიერთობების ტკბილი ძველი შევანდრულებელი საქართველოსი და ბევრ ასაკში შეხედავ ჩვენ ამას დღევანდელი მიმართულება სამ მოლოდინის თოვლის მართვაში ეს ყველაფერი სამწუხაროდ ერთ კონტექსტში შედება და არაფერს კარგს ამქონას ადვოკატის და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ერთ-ერთი მეორეჯერ დავიმეორე და ვიცი რომ დავასრულო მე არ გახლავთ ნეიტრალური ფიგურა ეს ნორმალურია პოლიტიკურ ცხოვრებაში მაგრამ მე ვთქვი რომ ნეიტრალური აბსოლუტურად ნეიტრალური ადამიანის ეს არანორმალური განვითარება ქვეყნის არის საფრთხის შეფერე ეს არის ერთი პოლიტიკური პარტიის ფუნდად ძირითადი ოპოზიციური პოლიტიკური პარტიის ინტერესი ეს ყველა ინტერესი რომ პოლიტიკურ ცხოვრება ქვეყნის ცხოვრება ვითარდება ნორმალურად და არა ესეთი თავზეხელაღებული უგუნური და აბსოლუტურად არანორმალური ქმედებები და შემდეგ აბსოლუტურად პასუხისმგებლური ინტერპრეტაციები და აღქმედებებს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა.